Capro. Nenea. Մոխտարամ է։ Հարապերը։ Հաղաց հարվում ծոնխար։ Հա մոխտա։ Հարապերը գանսակութրավուլ։ Հարապերս մետգույ։ Հալապերը կարգտա։ Ավ, շիատերի։ Սատեք ավի շե եշմակիս պեխով, հա։ Սատեք ավիդամ։ Թիցին Մերը մեջ են ցիցինաթելեզ է գագագզանիտու ծղալզ է։ Հալիք մովի տանի։ Ուդը դամալև են է։ Հոմա։ Ինչի դրես մի տղեշի, համ խլամ գելին նախ է։ Սատ նախ է մամամ գելի։ Սատ նախ ավդին, էշին։ Միչ է բիճամ ամչն է։ Մեր է։ Դրասուխ է դավ։ Արամով իտախ է միտան, թա տատկա։ Միկ ուրեպ դա, դա ուղ ուրեպ դի։ Կամոյցի է դա, մեծ կավիցի է։ Մեծը մեր է արշեք եշին դա։ Մոգնել դիտա։ Մումիս մինե մամա։ Մյով որ է ջերտուկ գիտեղ շեքոտ է բամը գելի, ան խեզի աղթի, ան սաղշի գամոյիքեց։ Դորի այկ չէ մինաչուկ արի դանա, գյոց կմի շիկայի չխերը բտաշեց գատակ սանսլավս։ Այկ է։ Հատ Վեպխույքի առատևի վերդա գիտկումա, մագրամ սիպտխիլիս թավի արդկիվա։ Գինդ է էրդի լեգենդա մոգիղում։ Ավ մի դիրա։ Համասողն չեն իստորի էբի մուասմենին է, մետի առապերի արունդա։ Մոգլետ մամա, էրդ սոպալս գլեբի շեմ Կաբրո, ռաղթ էվա։ Մոդի մամը չպտան։ Կաբրո, առապերի։ Հաղթ էվա։ Չուպատի խավի, չուպատի խավի, խոլապերի կարգատարի, առապերի, չատի դեծ խարոստան դամակոտի կարգի, խոլապերի կարգատարի։ Մամա։ Հառով մոյկլատ չեր ասի զավում է։ Հատ, մատ լոբոս գադա ուղթետ է, շինից միսները նա ձիրը հառում գոպել էխով։ Սամատ լոբոտը թկոնի ես ակմել է արմիցոտ։ Մող է բեպա։ Հայիկ որ ուրիկան։
იქნებ გაპატიებ. იქნებ გამართლებ. შენი გამართლება ჭირდება. არც შენი და არც ხვის. მე მაქვს ჩემი სიმართლე და ესე ვიცი. თქვენს გაქვთ თქვენი სიმართლე. შენ ღორ ძმასაც ქონდა. და იმ პატარა გოგოს. რომ აუპატიურებდა. მაგრამ იცი, ჩვენ შორის რა განსხვავებაა. თქვენ გონიათ, რომ თქვენ სიკით არავინა და თქვენი სიმართლე სიკით არაფერია. სულელი ჩის გამო სულელი კი არა ნაცირალა იყო ზუსტად ისე ჩაძაღლდა როგორც იმსახურებდა შენ რომ კაცი იყო შენი ხელი და მონდა მომკვდარეყო მაგრამ საიდან შენ მაგიშნო მეც გლეხუჭა კახბის გამო კიდევ ბევრი რამის გამო იყო ჩასაძახლებელი. მე მომკავ, მაგრამ სხვა მოგწოდება. გონია შეხრჩება. ბავშვებს დედის კალთას აგლეჯდა ხიდი. არ შეხრჩება. არ შეხრჩება. მე რა შემჩება და რა არა. ეგ მეც. შენ ნამდვილად არ შეგჭევა ჩემი ძმის სისხლი. ჩემი ძმა იყო. მაინც. შენი ერთი კარგი თუნა დაგბეგო. ბომჭუაჯა, მე კიდე და ბეგوامი და ისე და ძლივს გავარ ფეხზე, ა? თვირაროდის გამოვა. ეხლავე ბომჭუაჯა, ეხლავე. ბატონო. ბატონო ზგორს. ბატონო ზგორს. ო, ივანეც მოსულა. ვორსაბჩემო. მოდი მამა აგდადეკი.
ბავშ მიხედე. ივანი, შენ გელოდი, მოდა მეც მოვედი. ხავატო? როგორ იყო? მადლობა. როგორ ხარ, ჩემო? შვენივრად დღესაც ფულს შენს ფალავანზე ვდებ. მოდა როგორც ყოველთვის არ წააგებ ჩემო. დღეს ჩემი დიშილი შალვა იჩქუბებს. ო, ჯერ არ ჩამოსულა და აიკლო მთელი ქალაქი, ხო? მას მოგასვენები. აბა რა. ესე იგი, თუ დღეს შალვა იჩქუბებს სანერვილოს არაფერი მაქვს? ხომასია ჩემო შალვა? აბა რა. არა, ისე სერიოზული კონკურენტი ყავს წინაკვირას, რჩეული მოჩხუბრები და უყრია თევზივით არის კაცო. თევზების ადგილი ქინძმარში. აკ კაცები წვეტენ ყველაფერს. ხომიც ის რომ უნდა წააგოს. კი, ყველაფერი დიდი. ბატონო. აი, დავა. რა რა დო. ის არის თეთრპერანგში. ო, მიქელოდის დისწულია. არა, გიდა ჩამოვიდა. უნდა იჩხუბოს ვიღაც ცხვირასთან. ვა, მამი. აქ რა მომიყვანა კაცო? კარგი რა, мама, კარგი რა. თუ უნდა გააგზავნოთ, ხა? აი, ყოველ კვირა კრივი შეიძლება შვილო? კარგად გამომდის და რა ვქნა, ხა? კარგად. კარგად მე სხვა გამომდის, მაგრამ ყოველ დღეს ვამშვილო? შევეშვები. დავიღლები და შევეშვები. ისე არ დაიღალო შვილო რომ ფეხზე ვეღარათქე. ფეხზე შევიდგები. შენ არ ენერგიულო, მამი? ცხოვრების არაფერი გაგეგება, აი. ვიდეო. ერთი ეს მითხარი. ამ გზით დაშონდი ფული რაში გჭირდება, ხა? საქმე შერომაკეთებს, სწორედ ისეთი უნდა. შენი ოფრით დაშონი რომ ყველაფერს ჯობია? ეგეც ხომიცია რა? ოფლით არავ შეულობ მამიაკაც აბარითი, ხა? მაგობ შვილო, სისხლის სუნი უდის. აში. აი, ჩვენი საქმის ოფლიკი სუფთა და წმინდა. კარგი მამი. აღარ ვიჩხუბ. ყოველ კვირა ეგრე იზახი რა. აღარ დაადგა საშველი. გამარჯობა გოგიძე. წათი შენ. ცხვირა. თხოვს უნდა წააგო. აა ვიცი, ვიცი. მომისმინე. პირველ დარტყმაზე არ დაეცე. მეორეზე წაიკეცე. მესამეზე მოადგები. ბუნებრივად რო იყოს რა? ო ვიცი, ვიცი. ოიცი, ლუარს აბის ამბავი. არ შეგარჩენს. კარგი აბა შენიც. იმ ლუარს აბის. მიდით ხალხო, მიდით, დადეთ ფულები, დადეთ, ა? ასერება მაინც გეთქვა ბიჭო. რაიც რა ხდება, ჰა? კეთოდინება ლაწირაკო ვის უნდა ეჩხუბო
სახელი იყდი. ეს გეუბნებო. დამახინჯეთ ეგმა ბიჭვარი და ფულით წაართვით. კაი საღამოიყო. შენ არ ნერვიულა ჩემოდა. სამაგეროდ კარგი ჩხუბი ვნახე. ო, მაგარი ჩხუბია. თან ძალიან დიდი ფული დავკარგეთ. კარგი რა ივანე. სანამ გაკარგოთ და ვიყოთ ას. რომ გაგითავდება მე რასიზე. წეცა რა, როდის გაგთავებია, რომ გაგითავდეს. რაც გვეკუთვნის, ის გვაქვს. ივანე, შენ ხომ არ გავიწყდება, რომ ამ ბოლო დროს ყველა მასე არ ფიქრობს? ხო. თავარია, ჩვენ როგორ ფიქრობთ? ჩვენი საქმის რა ისმის? ყველაფერი მალე გაირკვევა. ამილახვარს ნახავ და გადაგიბინებ. მოდა ძალიან კარგი. ივანე, თუ შეგიძლია, რომ დღეს ჩემ შალვას მიმიხედე. კეთო? კეთო, კეთო. მიხედავ, მიხედავ. გალბატონო კეთო, უაბატეს თუ გალოდინე. არა, უშავს როგორ გეკადრებად უკაცრავ. ხილა, ხილა. ოცა. ვარცაბ. დროები თუ ვარცაბ. ყველაფერი კარგად იქნა. წავედით. აბატი საბარელა. ჯერ ფასო. და ეს ღილი აუწყდა. ჩარძურა ეს შარვალი. ეხა ჩემ ბატონი. თანთალებს ესე კიტი. ფოხანი და გადავიდი. დამელოდე. გას ესე ფერი. სამი თავადო ვარსაბ. ვერა, ვერს ჩემი მეგობარი? ვერა მეთქი. მისი ხალხი ხარ. ქალებს არ გულობთ. ესე იგია. მისი ხალხი ხარ მეთქი. შეტრიალი და იცოდე ინანებ. რაუკენი
რა? საწყალი. და შალო მივიდა და არ დაფხა ბიჭო. რა წამოხტა და გლიჯა. ეგრევე ტრაგედია. იცი როგორ გამახარდა? აბათ мама ჩემს მოერია. ვის გიორგის ბიჭო? გიორგი საბას ხან მეყავს. мама შენი არა ის. ისი რაღონე აქვს? ას ერთხელ რომ ამწოს შეუليამ მთელი დღე არ ჩამომსვას და არც დაიღალოს. რა დაგლის ქათმის წონა ხარ? ქათამი შეთითო. მე არ მიხო ქათამი ხო? აბა რა მითხ? ვენა გენაყლებათ, მომავალში კომფორტულად მოკალათებულ ადამიანებო. თქვენ ხო ვერ ნახავთ ჩვენს ყოფას ამ დროს თბილისში, სადაც მიყურებული უბნები ტალახისა და ტყლაპლებისა და ყარს და მარტო მდიდართა ქუჩები ლაპლაპებს სიფაქიზითა. თქვენ ვერ შეისუნთქავთ მუშხამურ ხაერს და გემახსოვრებათ ქალაქის, სადაც ყველაზე რთული კეთილად მშვიდობით და უშიშრად ცხოვრება. ვერც ამდენ ტყუილად დაღვრილ ოფსა და სისხს ნახავთ აკლემების შარც რომ შეჰევია. გონი რომ თუ 100 წლის ვერე ამ ფელეტონს წაიკითხავს ვინმე მომავალში მცხოვრები ადამიანი ან სხვა რამე მექანიკური არსება. ეს ყველაფერი რასაც მე უჩიჩხინებ, ყველამს აღარ იარსებებს და თუ იარსებებს ჯანდამამდის ქონია გზა ჩემსა იმისა, რომელსაც ისედაც ნაწილ-ნაწილ ჯიჯგნიან გაბერილი თავადები, ჩინოვნიკები, ავაზატები. ეს ყველაფერი არ გაქრა, ესე იგი არ ყოფილა საშველი არც ამ ქვეყნისა, არც ამ მსოფლიოს. კარგი რა შვილო რა, კარგი რა გენაცვალე რა. რა ატრაკი უკვე საქმე რა, ეს როგორ დაუბეჭდო კაცო? ჰა? ყველა ამოწურე და ეხა მომავლის ადამიანებს და მექანიკურ არსებებს მიადექია რა. სინამდვილეში კი ახლამდელებს მიშოზე. ცოტა გასაგებად რო წერო არ გინდა. აი ამაზე გასაგებად რა წერო ხო არ დაუღეჭავა რა. ბიჭო თუ არ დაუღეჭავ, ნუ მოუსახმეთ მაინც ამ ფურცელზე, კაცო. დარჩავინ მე ამ კალათში, ვისაც არ მიწვდი და არ გამოვან ზღერტი მითხარი, ხო? თქვენზე არ დამიწერია მგონი არაფერი. ო, ეგ რა მაკლია, ეხა ჩემზე წერო რა. დაწერ და გაფრინდები კიდეც. გური ამას. ვინ მიფრინავს და სად? ჩემო მიშო, ჰა? გაიღვიძა. ვინ მიფრინავს ჩემო აკაკი და ჩვენი საბა მიფრინავს თბილ ქვეყნებში. აი თავში რომ ოფოფები ყונה გემართ მიგვიდა. აჰა, გენეს. აი რე, სიმწარება შოუში მოგწეს. ტელის მადლი შეგვეძიოს ყველაფერი. აი ხარ. დადი შვილო, დადი. შენი ადგილი მაინც არ არის აქ. წავიგითხე შენ სტატი. მადლობა. ესე იგი, ცხენს აკუმულატორი შეცვლის და მზის ენერგიას გამოვიყენებთ, ვარა? ო, ეგეც პირი უჩანს. აი იდეა, აი. ო, ამასაც ეგეთი პირი უჩანდა, რომ კარგი ჟურნალისტი იქნებდა, მაგრამ რა დიგინდა რო. შვილო საბა. შენ რა მიმართულებითაც ფიქრო. იმ მიმართულებითი ფიქრი. სწორ გზაზე ბიხარ. ნემეს რეზულტატი. ამან მარტო ერთი მიმართულება იცის. დასავლეთი ან აღმოსავლეთ? კიდე რომელი მიმართულება არის? ზევით და ქვევით არა? არა. შიგნით, აი, შიგნით. ო, აი მეც მანდა ვარ, ორივე შიგნით აგავთ თქვენ მიმართულება. მე. მოკლედ დავწერს მიშოძია თუ არა? ბიჭო, რო დავწერო არა, ხო იცი რომ ის ცენზორი მაინც დედასულთა. იქნებ გაეპაროს. რა უნდა გაეპარო, შვილო, გაეპარება და გაგვაპარებენ ვირის აბანოში. აიცა ერთი. დას, დას.
მიშოთია. ხო? დაბი ნახეთ. სადა ნახეთ, კაცო? ხოზე, მე თვითონ შეხვდი. ტივზე იყავნე. აი, აი. სუბაგის ნიშნული ძალა. აი, რაზე უნდა წერო? საყაზმოდ გადაიქცა ეს ქალაქი რა. კაცის კულა და ჩეხო მოდაშია რა მომ. როდის არემო ერთი მოდაში? ეხლა უყურე, მარტო ამ თვეში მოკლულია 4. ორი კიდე უგზო უკლოთ არის დაკარგული. 40 თავი ჩამოხარჯა. ხო. რამდენი გამოვიდა? 8. რაგი გაგერვა? მოდი დაასხი. აი შეგაგით. კარგი წავედი და რა. მიდი, მიდი, მიხედე გე. აბა. ეხლა ის გაერვა? ფსლად. მე და. ოპ. ჯო, მო. ჭადრაკი გინდა? ჯერ დაასხი. თეთრები ჩემია ისოდე. მოდი. აჰა. დიდი მადლობა ბიჭო, დიდი მადლობა. ბატონო სისო, დავაშავეთ რამე. ჯერავ. ძალიან კარგი. შემოგვიარე და უცილება შემოგვიარე. დიდი მადლობა, მამით, ყველაფერი არაჩვეულებრივი. დაახსოვდეთ რომ ამ სახლის კარი ყოველთვის ღია თქვენთვის. მარტო კარი? ო! ფუფუს დახარჯოთ რაღაც რაღაცებიც გაიღებთ. კარგად, კარგად, წავედით. რაგი? კიტასვეძე. მე რა ჩემ გარაგინდა? ელი დაუძახე. კიტას ზინავს, ხო? გააღვიძე, მიდი. იმის მე. მიეცი ადამიანს ბუდუნების საშუალება რა. მაგას მთელი ღამე ქონდა მოსადუნებლად დაუძახე. დაი. აი მე დაუძახე. კიტა! რა გახვირებს? რა გახვირებს? რა გაყირებს ძინავს ხალხს? მთელი ღამე ჩემი გოგოები ვირები ვით მუშაობდა. რომელ ოთახში? ეგ გროშები გაიკეთე. რომელ ოთახში იქნება? თავის აპარატი. გადმოვიდეს ბარა. თითქმის გადმოსულია. ორი კვირა უკვე აქ ძინავს. შედი. ავდექი ისედაც, ხო? გარეთ გელოდები. შერა გაგიშდი. შენ ფირანას გულხო, ხო? ბასო? აუ, გეხოთე. დარჩიგა. ხომ წავიდე? აუ, ხუთიცი. კიტა. ხუთიცი. ხუთიცი. ნიჩიო. საყვარელო. ბედნიერად. ჰე. მოყევი ახლა მდილოთენია. რა მოგიშამახასიათ? ქალაქო. მე სხვა რამე მგონია. ალაკო.
თუ ახალ მომკვლელობამ? რა იცი შემკვლელობაზე? მე მოვკალი. აი, ლუარცაბ მიქელაძე, საწყალი თემურა და ვახო. მოიცა. მიქელაძე? ლუარცაბი? ხო, ხო. ნამდვილად იცი რომ მიქელაძე? ერთხელ მაინც მომიტყუები ხარ? როდის ნახე ბოლოს? ერთი კვირის წინ. სამივე აქ იყო. მას მე აღარ მოსმენა. არა, გოგოებთან გაერთდნენ და მეორე დილით წავიდნენ. გოგოები გახსოვს ვინიმე? კი, მაგრამ აქ არ დაგაკითხინე. არ მინდა აქ დაკითხო, მე მოვალდა რომ მე ოთახში დავილაპარაკო. ოი, დედიკო. ლილი. წეს დამალებინე. ესე კი არ ახარ ღირს. დილავშედები საყვარელს. რა გინდა, რას შემომივარდი? ყვარზე იპოვნეს სამი მკვდარი. რამდენიერ საგაუტრაკეს აქ რო დამარხონ ეს ხალხი არ შეიძლება? ერთ-ერთი მიქელაძე. შეიქვჭა ეს კაცი, ვინ მიქელაძე? შენი სიძე არის ის უფროსი. ეს ნამდვილადაა? ამან ესე თქვა. კი, კი. ეგა. ჩემი და მეცოდება თორე მოსაკლავი კი არის ეს ეგა. ხო მართლა ზებრაელი ვნახელა რა ჩენგინა ყველაფრის შოვნა შემოწმე. აი მაგაზე მე. მაიცა რა გინდა? რა გაინტერესებს? არაფერი, რაღაც სამედიცინო ინსტრუმენტები ჭირდება. სამედიცინო ინსტრუმენტები. სამედიცინო ინსტრუმენტები კი დასვენება ჭირდება შენ. წამოდ როზი თორე სხვას გადააბარებენ. გადააბარებენ და გადააბარონ. ვა! ელე. როგორ ხარ? კარგად, შენ როგორ ხარ? ბევრად კარგად ვიქნებოდი, შენ რო გიყვარდი. აბაბა, თავი დაანებე. დაი მამი, დაწყმანდი, არ ვაწუხე. ვერ შეაწუხებ. ну წავედი მაშინ. წადი. სადმე დიხარ ჩემო აქრო? ახალი ციგნები მეუღიათ მაღაზიაში. ფთხნათ ვიყავი ხო ის ქუჩაში, ბევრი ვიგინდარა დადის. დედა, 15 წელია ვიგინდარების, მეტი არავინ მინახავს აქ. ხო, მაგრამ დედა, აქ მე ვარ და ქუჩაში კიდე მარტო იქნები. ხო, რა თქმა უნდა. აბა შენიცი, ფთხილად. ო, დროულად მოგძანდით ნამდვილად. მოკლედ, სამი გვამია. სათვალეგა გასაწვენი. ესე იგი, სამი გვამია, ორს ყელი აქვს გამოჭრილი, ერთს სახეში აქვს ნახე. დავიშალოთ, დავიშალოთ, დავიშალოთ. დაბალი ფენის წარმომადგენლები არ უნდა. ხელი. ხელი, ხელი. ვინი ბო? იცით უფროსო. ბავშვებმა. შენ არ გეკითხებ? ო, სად არის მე ის დოშა? რა, საქმე აქ იქნებია რა. დადი ხეთა იპოვეს დოშები სადმე აქ. ბატონ. აო, რა სამბობი? я модели месяц цицоцхлебы выгавит. О. Что-то сисхлеет, да? Я могу манамде моклес на мере гадмоатрес тизе раз пикрушу. Угу. Вот дидубеши моклес. Сайдан михти? Земот мечхери цқалия. Кидан тиви тавис ве гадмовитеда. Ада садагзавну. Ве гарвичи, магра мадатосро ве гацтебода, нек мемгони мклелемас каргад исхоба. Эге? А. ამაც სიკუტელი დასაფლავებით არ დამთავრდება. კი, ჯგუა ასავლეს. აი, მოკლედ, სანამ ამას პატრონები მოაკითხავენ, მანამდე გადაიყვანე განყოფილებაში. გასაგები. გასაგები. სანამ ჩვენ არ მოგვამებს არავინ არ გაიყარებს. აი. სიზო, აუ. ესა ნაპირს უნდა აუყვეთ. იზარება, ხო? ჩაცვა. უნდა აუყვეთ. ვიღაცა რაღაცას ნახავდა აუცილებლად. ამ ქალაქში ყველა ყველაფერს ნახულობს, მაგრამ საბოლოოდ არანაირს არ ამბობს. ვერსია გააქვს, როგორ დაწერო? დაწერე რომ ქალაქს ახალი მკვდრების დასი ესტუმრა. ხელი. მიდი მე ეტლეს დაუძახი.
ვა, ხუთა ხუთი ზიარჩო. მასროლინე რა. სანამ თობს გაისვრი, მანამდე უნდა გაიცნო. თობი გაიცნო? ო. აი, გაჯვა მე დათუნავა. ეხლა მასროლინე რა. მე კიდე ელჭელა მქვია. ელჭელა? ო. ასე ეძახიან ფშაველები თობს. ჩულივით უფრთხილდებიან და ეფერები. მართლა? აბა შენ რა გურნია თომა თუ გიმტყუნა? მე ყოლე ვარდებით. მომე და მეც მოვეფერები. ჯერ სულ უნდა ისო. ზიარტ, სულას როგორ ვისწავლეთ ხელში თოფი არ დამაჭერინეთ? ჯერ პატარა ხარ. როცა გაიზრდები, სრულასაც გასწავლი და თოფსაც გაჩუქე. ამ თოფს მაჩუქებთ? არა. ამაზე უკეთეს. აუ მასროლინეთ რა. ე, ბაკუნა გამოიყვანეს, დავჯდები. დათუნა. დი. გუშინ რომ ახალი პერანგი ჩაგაცვი, სად არის? აა დათუნა, ტყუილის თქმას თვაპირებ, ჯობია არაფერი თქვა. ჩემ მეგობარი ობოლა, ხო იცი? ხო, ვიცი, მერე. გუშინ ბაზარში თამაშობთ ერთად. პერანგი გაიხა და მეც მივეც, რა მექნება. დიდი მადლობა. რისთვის მიგწამალოს? იმისთვის რომ სიმართლე მითხარ. აა ძალიან კარგი ბიჭი ხარ. ძალიან შეგიყვარდა ეს ბავშვი თითო. მე ყველა ბავშვი მიყვარს ერთი. ეს განსაკუთრებით. მაგრამ მიცოდე მგელის მოშინაურება შეუძლებელია. მე არც არავის მოშინაურებას არ ვცდილობ. არჩილ. საქმე მოგში. შენ როდის არ გახსნ ჩემთან საქმე ჩემო საყვარელო დაი. მოგის. მოკლედ. სტამბის საქმე თითქმის მოვაგვარა. უბრალოდ ცოტა ფული დამჭირდება. ფული არ არის. ეე, ვიღაც მოვიდა. ჩანსი. ოპა. გამარჯობა. ქალბატონი კეთევანი ამ სახლში ცხოვრობს? კეთინა დაიდა. ხო, კეთინა დაიდა. ვინ ხარ? მე ელენა მქვია, შენ? რა გინდა კეთინა დაიდას? მე ხარ საქმე მომ. არა. კონი მატყალი. არა. აბა სად არის? რა შეიძლება? ყოველ მოკლე ფეხები აქვს იცოდე. სახელი მაინც არ მითხარი. დათუნა მქვია. მეგობრები გოდორას მოძახი. მარა შენ მაინც დათუნა დავით. კარგი. სალამაშტ. მადლობა. გამარჯობა. გამარჯობა. შენ ალბათ ელენე ხარ, არა? დიახ. ხედავ დათუნა უკვე გაგიცნია. ხო, ცოტა ვისაუბრეთ. ვისაუბრეთ? რა ზეისაუბრეთ, ვაჟბატონო? სახში აუშვებ. რატომ? როდ მახედა, რატომ უნდა შეამოშვა? როგორც ხედავ სულ ტყუილოდ წაგეკითხე ვაჟებშაველას სტუმარმას წინ. დათუნა სტუმარს რა უნდა უთხრა? გამარჯობა, მომძახე. შენ მოდი ელენე. მადლობა. წამოდი სახლს დაგათვალიერებინა. ძალიან საყვარელი ბავშვი. კი, ძალიან. მაგრამ რა ვქნა? ვერაფრით ვერ შევაჩვია კარგ მანერებს. მეყოლება სახლში ორი დღით, მგონია რომ ჭკუაზე მოვიდა, მაგრამ არა. გამომერე ქუჩაში და ისევ აი ასეთი მიბრუნდება. სხვათა შორის მე და დათუნა მერთმანეთი ერთი წლის წინ ქალაქში გავიცანეთ. ბაზარში ჩანთა მომპარა. და მას შემდეგ მეგობრობთ. ეს ჩემი ძმა, არჩილი. გამარჯობა არჩი. გამარჯობა. დაიყო. რაღაც აგებული ჩახარ ჩემო სეფე. მოდი დაჯი. ყველაფერს გეტყვი. დაიყო.
ისე გზებზე გვაქვს პრობლემა. უღელტეხილის იქით გზებს ვეღარ ვაკონტროლებთ. გზებს დავიბრუნე. თავრია თავი არ დავყარო. როგორც უარსაბმა. უარსაბმა? ხო. დღეს იპოვეს. ტივზე მიკრული მტკვარმა ჩამოიტანა. სამარცხვინოდაა მოკლული. მაგრამ ამას ვერ ხვდები. უარსაბის სიკვდილი ვის რა თუნდოდა? ერთი რიგითი პაიკი იყო. პაიკების მოცილების გარეშე მეფეს ვერ მოკლავ ჩემსე. ეხლა მთავარია გავიგოთ ვის სურს მეფე. ამილა ხოს გულისმო? რატომაც არა. რა გვარი არ უწყობს ხელს თუ? ისე არ მეკვირ შემო სეფერო მამ ყველაფრის უკან ის გაწამებული ხალხი ედგეს თავის თავს აჩახს რომ ეძახის. რა იცი? იქნებ ისინი თავისი სიმართლისთვის იბრძვიან, ა? გადავალე თვალი პრესას და ნახავ სოფელში ყოველდღე ერთი ბავშვი იკარგება. არ ამგონია ეს ბავშვები წეში მიდიოდნენ დათვთან სათამაშოდ. ჩემი აზრით ამ ილახვარი მამამისის დაწყებულ საქმეს აგრძელებს. აი ამიტომაც უწია ცოდვები. ამ ხელოქონების პატრონი არ ამგონია ბავშვების ვაჭრობით იფუჭებდეს თავს. აი ზუსტად ეს ქონება მიჩენს ამდენ კითხვას შემოსილ. შენ მაგაზნ უნდა იყვიტვენს ახლა ფიქრით. ჩვენ საქმეს მივხედოთ ბათუმში ვარ დასასრულებ. და გავარკვიოთ ვინ გიშლის ხელს. ამ დღებში უნდა გავიდეთ ლად მოიმზად. აბა შენიც. გამარჯობა. კეთევანი ხო? დიახ ბატონო. გიგობოდო მე. სასიამოვნო. პროსტა. რეალური ფისორია, ის სიმართლისები გაქვს, ის. თუნდაც სამართალია. წამოწა. ჩემს სულ გაგმოვიდეს. ალბათ ძალიან შეგეშინდა და. მოგხსენებათ ჩემი საქმიანობის სირთულე. კბილებს ჩამოგიღებ შეტუჭი. ბაბზანტით გავატანე. კი ბატონო. მერქო ჩემო როგორ როგორ მომრავლდნენ ეს ავაზაკები მთელ თბილისში. აი აქ დაბზანტით. მე დროებით დაქტოვებთ, მანამდე კი ჩემი ბიჭები დაკითხავენ. დიახ. დროებით. თუ რასუნი რა არის? შესაძლოა, შემაძლო მარც ის ხო სათხარ? არავის არ მოუკითხავს ამისთვის? ჯერ არა. აჰა. შენა. მაგასთან მკითხეობას რომ მორჩები, მოკლედ ანგარიშია დასაწერი უფროსისთვის და დაწერე რა. ამას პათანატომიური კვლევა ქვია და არა მკითხეობა ეგ ერთი. მეორე, შენ რა დამაწერეს მკითხე? მე მოძმას მოვდები რას გიკეთებ? ამა მოძმა. არც ისი ქალი გამოჩნდა, რომელიც ახლა უარსას კლუბის დროს. აი ასე ვთქვი. ბატონებო, მოწმე მოვიყვანე და თქვენს კაბინეტში გავატებათ. კუდი. რა?
5. აჰო. 4-ი ახლა ვერ მოვა. კი ბატონო. მიყურე ახლა. რაი მოგლი დაამთავრე და გაუგზავნე თავის პატრონსა. შენ ხო არ დაგიტოვებო? რაც მთელი გაზაფხული ინახავდი ვიღაცის ყერებს სპირტში და არა გამორიცხული. მოყერების წყალობით გაიხსნა ისე. საინტერესოა. კარგი წავედი მე. მოგლედ შავები ეცვათო, ნიღბები ეკეთოთ და ახალგაზრდები იყვნენ. WhatsApp-ს უპოვნე პირში. აა ეს. მე ვარ ჩემ რა წერია? ანუ სამი მეტი პროცესა გაჩვენო ეს რა თქმა. რა მოცეს და შეიძლება. თუმცა შეიძლება. გიგო! დიახ, უფროსო. როზე ჟურნალისტი მომიყვანე მტკვარზე რო იყო საბა. მიდით როზე, როზე. კი ბატონო. საბა. ნოჩქარობთ? ნოჩქარობთ. ა ბატონო. კი ბატონო. რა გინდათ? წაიგეთრი. ეს რა არის? წერილია შენთვის, წაიგეთრი. ვისგან? EBM-ისგან. ხამაღა ბატონო საბა იმედია პოლიციას ეყოფა ჭკუა რომ ეს წერილი თქვენ გადმოგცენ. თუ არ გადმოგცეს, ესე იგი იმაზე უტვინოები ყოფილან, ვიდრე ჩვენ გვეგონა. გინდა გაიგო ვისი ბრალია ეს საზარელი მკვლელობები. თვითონ იმათი ვინც დაიხოცნენ და კიდევ მათი ახლა თქვენს წინ რომ შედა. თუ გინდათ რომ მეტი გაიგოთ ჩვენ შესახებ, ორი დღის შემდეგ მოდით იმ ტრაქტირში, რომელიც თქვენი გაზეთის წინა ნომერში გალანძღეთ. მაგ ვირებს კი ახლა თქვენს წინ რომ დგანან. ჩვენ გულისხმობს. გადაეცით რომ გამოყოლა არც კი გაბედონ. და ჩემგან არ უნდათ ან ვინ გამოაგზავნა. აი მაგის გარკვევაში უნდა დაგვეხმარო. ორი დღე ხმას არ მოიღებ. რედაქტორს ეტყვი რომ ქალაქარეთ გადიხარ. სხვა გამოსავალი არ აქვს. სანამ ეგ მკვლელები შენ მოგაგნებენ, ჯობია ის გააკეთე, რასაც ჩვენ გეუბნებით. ძალიან გიარმი და შენ ცხენის მოკლე. ჩემ ცხენს აღავს. ბავშვობაში ერთი ცხენი მყავდა შავი. მოვაჯდებოდი, გავაჭენებდი თავი მაკედონელი მეგონა.
იძა ხოდი გასწი ჩემო მერანო გაფრინდი ჩემო ბუცეფალო მეთქი. ო ეგრე აი შენი კუცა გავს ვიღაცას მაგრამ ეჰე მოსვე თუ არა. ეი მაგრამ ვისა გავს? ვისა ერის თავს. იმისა გასიებული თავი არა. ეე. ა დაამნებდი ახლა გასო საქმე ხო? მე შენთვის ახლა ესეთი სვლა მაქვს მოფიქრებული. ველი დღეი ფიქრე არა. ეროკ აბა მასე ა მოხედი შვილი. ა დაი გერამი. მოკულებია. ოი რაც. მოკულები იქნებიან, არა იქნებიან. თვითონ ხوار დაიხოცავდნენ თავი ტივებზე. ვინ არის? ლუარსავ მიქელაძე, თეიმურას, ლორდ კიფანიძე და ვახტანგ გაბაშვილი. ოჰო. ისროდეთ. ახია მაგაც. მოდი ხა დაჯექი. და დამიწერე ყველაფერი რაც იქნა. ამის დაწერას არაფერი არ უნდა, მაგრამ იცი რა ვფიქრე. ოღონდე არა. ოღონდე. რა? რა ვიცი თუ ეგრე იწებ გონი. აჩაღებზე მინდა დავწერო რა. მიიღა ჩაღები. აი გახსოვს 6 თვის წინ ჟანდარმერიასთან ბავშვები რო დატოვეს. ოჰო, რა მო. აი გონია რომ დღევანდელი ამბავის მაგათი ნახელავია რა. ვიცი. ხოლო მინდა რომ მიშოძია მაგათ ყველს დავადგე. აჰა. გავიცნო და ესე პირისპირ მოვისმინო მათი ისტორიები რა. ვა. რა? შენცხნა გავარდებოდი აჩარად, ჰა? ჟურნალისტად მაინც არ ვარ იხელი. კარგი რა მიშოძია რა. რა კარგი დაეტიე მან და ვიდეო. ჯერ ეს ერთი შენ მაგათ ვერ მიაგნე. მეურეც რომ სმიაგნო იქნები არაფერს არ მოგიყვებია. და უკეთეს ვარიანტი ერთ კარგად დაგზურგა მე და გამოგიშვებენ უკან. უნდა ვცადო. არა მეთქი. ვა. სამი თვის ხელფას ჩამოვდივარ რომ ისეც დაგიწერ მთელი ქალაქი ამაზე ილაპარაკი. აი მაგ სამი თვის ხელფას კიდე სამი თვის ხელფასი უნდა დაამატო რომ ჩემი ვალი გადაიხადო რაი ერთი თვე მჭirdება რა ის გავყავდი აი აჰა უყურე რა ნახა რა თავის ჭკუის ხა გაყევი მიდი ხა წადი თქვენ ჭკუას ვატირე აბადროებით აი აი შეიძლება რა გითხარი შენ დაი ბავშვია დას დიდებული პიროვნება იყო. დიდებული. ფრანსის მოსტავლე. მიწიდან ამოგთხრი თქვენ და ბიჭურ. ის მოსტავლე ფრანსის. მომიკლეს ლევან. მოგვიკლეს გრიგო. მოგვიკლეს. უარსაბი ჩემი ძმა იყო. ხვერებით. ხვერებით უნდა დავკიდოთ მაგათი მკვლელები. ოდიშ მოვიხდი, მაგრამ სანამ დავკიდებთ ხომ და ვიპოვოთ? ვიპოვით სადაიმანები. ჟანდარმებზე ადრე უნდა მივაგნოთ. უკმა უნდა გადავუგდოთ ჟანდარმებს. და იმათაც საქმის კურში ვეყოლებით. ფული ხაზინიდან გავსეთ არა? შენ ჯიბიდან გენანება? მე რაც გვეომება. ჩვენი სკიცი არ ვიცით რომ მომში ვართ. უკვე მე სამი მკვლელობა ამ ბოლო პერიოდში. ყველა კაჩაღებს ვადებ ხელს. ბატონებო, ყველამ ვიცით რომ ამ საქმეს უკან ვიღაც დგას. თქვენი არ ვიცი, მაგრამ მე მგონი ამ ყველაფერს არჩილი. ყველაფერი არჩილს უკავშირდება. ვერ გაბედავდა. ის караვანს караვანზე კარგავს. რა თქმა უნდა, ეჭვი ჩვენზე ექნება და შეიძლება ეს წიც მიცხადებს ოms. არჩილს იმის ტრაგიც არა აქვს თავის ქარავნებზე ხმა მოიღოს. ერთი. თავის სოროშია ვირთხასავით გამოკეტილი. ო. ო.
ეს სწორედ ვერცხლის ნამოქმედ არ ზგავს. მე არ ჩილის არ მეშინია. აი ამ წამსვე. აი ამ ხელებით მე მოახრჩობდი. მაგრამ ესე უაზროდ ომს ვერ ავტეხავთ. მტკიცებულებები გჭირდება. ეს არჩილის ხალხი და მინმე რომ მოვიტაცოთ და თუ რაიმე საიდუმლო აქ არჩილს რომ დავაფქვევინოთ. კარგია. შეიძლება. გრიგოლ, შენ მიხედავ ამ საქმეს. ეხა მთლად სეფეწერეთელსაც უნდა მოიტაცეთ. ვინმე ისეთი გვინდა, ვის გაქრობასაც ადვილად ვერ შეამჩნევს არჩილი. მე თუ მკითხავთ, ჩემი აზრით, ჯობია სანამ გავარკვევთ რა ხდება ჩვენს თავს. ცოტა ხნით შევეშოთ ამ საქმეს. ჩამოშორდეთ? ხო, კარგი. და რა საქმეს მოგიდოთ ხელი? ეს საქმე ხობას? თუ ხორბალი შემოვიტანოთ რუსეთიდან. აი მათაც სწორედ ეს უნდათ. ჯერ ადამიანებით ვაჭრობაზე აგვახებინებენ ხელს. მერე იარაღზე. და ბოლოს სხვარში გაგვიშვებენ წყებსებად. ეხლა თუ ვიტყვით ამ ყველაფერზე უარს, ეს ისეთივე უსუსურები ვიქნებით, როგორებითაც სავსეა ეს ქალაქი. ლევანი მართალია. თუ გავჩერდებით, ძალაუფლებასაც დავკარგავთ. იჯობია. ვიდრე მტკვრის პირას ხმოებმა დიდგნონ ჩვენი გვამები. დამიჯერე, ძალაუფლებას დავკარგავთ თუ არა. ღამე მშვიდად კი არ მოკლავენ. ქუჩაში გამწარებული ხალხი ტყვიას დაგახლით შუბლზე. უკან დასახევი გზა არ გვაქვს. მე მაინც ვფიქრობ, ცოტა ხნით უნდა შევჩერდეთ, სანამ გადაწყვეტილებას დავწყნარდეთ? ჩემი ძმა თავგაჩეხილი იპოვეს და ახლა მოგინდა დაწყნარება? ბიგო, ყველა შავ სამუშაოს ისასრულებდა, ახლა კი მკვდარია. გრიგო, ყველაფერს ეშველება. დამიჯერე, ყველაფერს ეშველება. ახლა სიფიცხე არავის გვარგებს. მე მესმის შენ. ჩვენ ყველას გვესმის შენი, მაგრამ თავი ხელში უნდა აიყვანო. პირობას გაძლევ. ყველა საკადრისა დაიშჯება. ყველა მიიღებს საკადრის პასუხს. თავზე ლაფს გასამენ. თქვენ კი მე კესერს მჯერეთ მეფის ნაცვალთან. ტრაქტიკა ძრიეთ ცოტა. თან მომაფიქრებინებთ, რომ ქუჩებს ვერ აკონტროლებთ და ჟანდარმების გაძლიერება საჭირო. უნ ქალაქში ყოველდღე მაინც ისედაც ვიღაცას კლავენ. თავადების ბომბესურად შემოსველება გამაკლდა მტკვარზე, დივით. რომ ვიცოდეთ, ვინ ჩაიდინა ეს, მიწიდან ამოთხრით. ჩემთვის არა აღნიშნულობა, როგორ გააკეთებთ ამას მთავარი შედეგია. ადგებით და იმ ხალხს იპოვნით, ვინც ეს ჩაიდინა. იმათი ძვლებისაგან. ტიპს შეკრავთ კანისაგან, აფებს და ასე დავუშვებთ მდინარეზე. ესე შორს როგორ წავდნენ, რომ აღარ ხედავთ, ა? ცხენები ყორდაობთ, ე?
არ ვიცი. კარგი, ნუ გამიტრაკე საქმე რა. შეიძლება სამივე სახში მიყავდა გასაზრდელად თუ რა. მკვლელები ვარ ჩვენ, ძმაო, მკვლელები. ისმინე? მე არა. არ ჩვენ და არც ერთი ჩვენგან. ისე და მეორეთ არ გამიმეორე, თორემ აქ თავს გაგიტეხო. ნუ კარგი რა. მე რა მუსიკანტი მოვკალი? ჰა? არა, იქ არ მოგიყავ სადაც საჭიროა. და ისე არა როგორც შევთანხმდი. არა, მე რამდენი თაკი? გადრაკასა. კარგი, ხო, კარგი. ხო და გეთრია შენ თვითონ. წელი მткиვამ. აჰა. მოვედი. როგორ ხარ, კაცი? აბა. ვინარე? არ ვიცი, რა თრალები არის. ე. ეს იასონასი არ არის? არ ვიცი. დავხოცავდი 4-ის. მე დავხოცო. ესმი. კარგი, ხო, კარგი. შენ რა უთხარი? აი, აუნა მე, კარგი შენი. მე თორფეში გიგონი მომალა. აო, დავი დაიქალები შეფი. მადლი ჭერს ხო ავიჭუ ნალიცხენს ხემისიმს სიმიგუ რწმენა ლექს ფარი ხმალს ბედი წამს ოქრო თვალს ქარიგებს უცვლის ზღვებს სადახ
ცეცხლი მზეს ფესვიცას აზრი გზას ცოდნა ერს არსიდროს ხელი ხელ ჯანი გულს ზერა შორს იქაც თოვს ბარდნის თეს იქაც წვიმს იქაც თოვს იქაც დეს.